Bro. Pusheni daguiane. თემა რა არის ხა რაც ამან არ იცის და არ ვიცი ახსოვს თუ არა ამ ფრენის თავარი აზრი არის ეს აბა თუ მიხდები რა მოიქახსოვს Grendizer. ეს არის ჩვენი ბავშვობა და ეხლა მინდა რომ დავაყენოთ Grendizer Go მინდა რომ დავაყენოთ დრონზე ახლა GoPro უღებდეს ამას ეს რატღაცა ეს ანუ ერთი კადრი უნდა იყოს შენ და მომყვებოდე დრონით ერთი კადრი ეს სამაგრი მაქვს ზემოდან თლიან დრონს გადაიღებ და შენ უნდა იყო წინ და მე მოგზდევდე დავარი გააწყე აბა ტექნიკოსი შენ ახტება მან დღეს არაფერში გვიმართლებს მოვედით იარსოს თამაშობდნენ იქ ვერ ვიფრინეთ სადაც უნდა გვეფრინა Grendizers ვერ ვაყენებთ ზე სახეში გიყავს ქარია ანუ დიდი შანსია რომ ფრენის დროს ამან ესე გადმოიწიოს ანიშე ხოლო კარგად გადაუჭირე დიდი არ მოძრაობა წას ვაფშე ამოძრაობა არა არ მოძრაობა ეს მუსიკა ისეთ ფონზე არის უკვე არის შენ მაგრამ ეს ფონი არ მიდი ხელა ხალხი ვწდებით Grendizeris გულიზა საცდელი გაფრენა წავა დროზე ოიცადე ფიქრიას არ დავეჯახო გვაქვს ფოკუსი ну ცადა დაამძიმა მაგრამ უფრო ჩქარი ფრენისთვის ჭირდება უფრო მეტი ძალა და უფრო მეტი რისკი და ეხა პირველი ცდა კაი იყო მინიმუმი გვაქვს რომ ეს რაღაცა საერთოდ საერთოდ ვერ შოულობდი ამას ჩინეთში ნახე შემთხვევით უკვე დახურული მაღაზიაში ხონდა ვიღაცას ეს და შემთხვევით ვიყიდე, თორე მინიმალური არის $600 და საიდანაც იწყება და მაქსიმალური რაც ვნახე $8800, ну ის საკოლექციო იქნება, მაგრამ არ ვიცი, ესეთი ფასები რატო არის და ვერ ვიღებდი ამ ბავშვობის ისა მაქვს ჩარჩენილი რა. Behind the scenes არის იმის Grendizeris. ესე ხდებოდა იქაც. აგინდა უკვე ამ ქანაობას ვერ შეწყვიტავ ის არის თვითონ ექსპერიმენტატორი. საიდან რატომ ეც არ ვიცი, მაგრამ სადაც. წავედით დრონი დავლეწეთ. სხვა რა საქმე გვაქვს. მე მოინჯობია რა. მეორე დუბლი მეორე. კაი. ცოტა წიწადი ზური. Furi to tobe Grendizer 大地と海と青空と友と誓ったこの平和守りも固く立ち上がれ地球はこんなに小さいけれど守れ人間の
望みを跳ね返せグレンダイザーゴーDecollo da pista 7. როლი გავაკეთე და ვერ გამოვიდა. ანუ არ იყო გამოსვლა და მაგრა დაილეწა. როგორც მულტფილმში არის, თურმე ეგრე არ ყოფილა. ნელა და ფეხი არ დაადგათ. უნდა ვიპოვოთ. ძალიან ერთად არის დაშლი და შეიძლება აეწყოს. პროსტა უნდა ვიპოვოთ ყველა ნაწილი. უნდა გადავარჩინოთ. კიდევ დავიძახებთ Grendizer Ghost.